გამარჯობა, ამ ვიდეო გაკვეთილში გიჩვენებთ, როგორ შევამოწმოთ აყენია თუ არა ჩვენს კომპიუტერზე JDK. თქვენ Java შეიძლება დაგეყენებინათ უნებურად რომელიმე თამაშის ან პროგრამის დაინსტალირების შემდეგ. მოდით შევამოწმოთ, გვაქვს თუ არა JDK და სად არის მისი ფოლდერი. ამისთვის შევიდეთ კონტროლ პანელში, სადაც არის კომპიუტერის პარამეტრები და მოვძებნოთ პარამეტრი სახელად Java. თუ ეს პარამეტრი არსებობს, ესე იგი თქვენ გიყენიათ უკვე JDK და კონკრეტული ინფორმაციის გასაგებად შევიდეთ და გადავიდეთ ჩანარჩში Java. View ღილაკის გამოყენებით გადავდივართ ფანჯარაში, სადაც ჩანს პლატფორმა, ანუ ვერსია Java-სი ამ შემთხვევაში 1.8 ვერსია მიყენია და ფოლდერი, სადაც ინახება JDK. C დისკზე, პროგრამულ ფაილებში, Java საქაღალდეში.